ახ ჩემი კაი რა. არა ვარ, ოკეია კაცო. ესენი იყოს, არ არის პრობლემა ეს. ეს შინაურული ვიდეოა რა. ყველა ვიდეო რომელიც დამთავრდება მეცამ ეპიზოდი, რომელიც დამთავრდება სამიანით, იქნება ესეთი შინაურული. ეხლა ვართ ვაშლოვანში, წესით თქვენ ნახავდით ვიდეოს, როგორ ვაწყობდი იმას. Emergency Legos კოღოებმა გამანადგურეს, მაგრამ გადავრჩი, არ ინერვიულოთ. ხალხი, ადამიანი აგერ ანაკომეს უგჭამდა. როგორ გაც? ცოცხალი ვარ? აა, შემოდი, არ არის პრობლემა, კადრში კაცო. ეს შინაურებს, თუ ჩემები არიან ეს. ამ ვიდეოს ეხლა აქედან ხო დამემატება გამომწერები. ესე იგი 328 გამომწერი მყავდა წინა ვიდეო რო ჩავწერე. აქედან რო ჩავალთ, ეს ყველა ხო გამომიწერს. შეიძლება 340-მდეც კი გავიწიო. 340 გამომწერი. უკვე ბატალიონი არ არის. პატარა რაზმი ხო არის, ერთ 300 კაციანი. იქ ფეიქ აკაუნტები გამოვაკროთ, ჩემი 6 ფეიქ აკაუნტი, იქ სხვების რაღაც იქ იქ ერთი 320 დარჩება. ძალიან მაგარია, ბრატ. 320, ნო, ყველას გიცნობთ თან. ეგ ყველაზე ისაა, პრაქტიკული. აუ, გუშინ ვლაპარაკობდით ნაციზმზე, სტალინზე, ჰიტლერზე, ებრაელებზე. კადრს მიღმა, დღეს არ ვილაპარაკებთ. <laughs> იმიტომ რომ არ შეიძლება. ასე რომ დღეს ავაწყობთ რაღაცა ქიმიას. ისა. რა თქმა უნდა, ყველა მოლაშქრეს უნდა ქონდეს დანა, რომ კულტურულად გავხსნათ ეს ყველაფერი. და ავაწყოთ სენდვიჩები. ალექს, ავაწყოთ გზისთვის სენდვიჩები. დავაი. ნუ რა, სადაც ლეგოს ვაწყობთ, იქ ერთ სენდვიჩს ავაწყობთ რა. მე ვფიქრობ, საერთოდ არ შეიძლება რო არა აწყო. აქედან რამე ხო არ ჩავამატოთ? ყველაფერი შეიძლება. ის ლურჯი პარკი მომაწოდე. ხო. არა, ეგ პურია. მეორე. მაგაში რაღაცა აი გვიდევს და. ყველაფერით გავძეძგოთ. სერიოზული სენდვიჩები გავაკეთოთ სომხურ ლავაშში. ეს ესე. ესეც ასე. საგზავს ვაკეთებთ თემოთ. აუ, ცივი წყალი, კი რა. შემო თან კადრში შემოდი, რომ ეს თემო რა, როგორ არის შენი არხი? თემოს ქემპი. თემოს ქემპი იქნება აღწერაში. მეტი არა ჩემ, იმიტომ რომ ვინმემ გამოგიწერო შემგან, ალალად გეუბნები. ისევ ეს ხალხი უნდა დავატერო, რო ვინც აქ არია. მანქანები არის ძალიან დასრული, ვაშლოვანში თუ მოდიხართ, გირჩევთ გაითვალისწინოთ, რომ კოღოების საწინააღმდეგო რაიმე წამოიღოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი. ხო. აი ძალიან ბევრი კოღო არის. ასე ვიზიტორთა ცენტრში ფასები, ანუ ქეშად უნდა გადაიხადო შემოსვლის საფასური, ადამიანი 5 ლარი, მანქანა 5 ლარი, ხო, ანუ ადამიანში იგულისხმება ის დარჩენა. არა, დარჩენა ხო, დარჩენა 5 ლარი ღირს, ხო, ერთ ადამიანზე. კი. მოკლედ ორი ადამიანი ერთი მანქანით ჯდება და კარვის ადგილს 25 ლარი, პირდაპირ გეუბნებით, ბევრი წვალების გარეშე.. ესე. და სასმელი არ უნდა. ხო. შეგიძლიათ წამოიღოთ მიცა ის რა ქვია? სასმელი წამოიღეთ და რაღაცეები რა, რავი, საჭმელი წამოიღებთ, ძალიან მარტივია ეხლა გაზს თუ ატარებთ, ხო კარგი. მაქეთ არის? აუ, ყველი არის მაქეთ? იმენა ყველი. აუ, ცა. ორი წამით ეხლავე მოვალ. ეს კარგი ყველი იყო. ეს ყველი გამოვაჩინოთ კადრში, რომ ესეც ჩავჭრათ ბარემ. რატო ვჭრით ამ დანით? იმიტომ რომ ბევრი ნაჭერი გამოდის, სწორე უფრო პატარა დანითაც შეგვიძლია. ბევრი კი არა, ბარაქიანი ასე ვთქვათ, 1 2 3 და ესეც 4. ოკეი. ხო, ამას ერქმევა ვაშლოვანი სტური. მე-11 მე-13 ეპიზოდს. მოდი ეს ესე. გადმოვკეცოთ. ვიცი ვერ ხედავთ, არა უშავს. თქვენ მაგაზე არ ინერვიულოთ. ეს ყველი აქ ჩავდოთ. ესე გადავკეცოთ. მეორე მხარე არის, ვაფშე ესე ხო არ ჩავტოვო. აი ცა ყველაზე ჭკვიანური ხოდი იქნება ეს. ოკეი. ესე იგი ერთი ნაჭერი ეგრეთ წოდებული ვიჩინა. ეს ყველი აქ დავუდოთ. მე ზოგადად ყველი ძალიან მიყვარს. ალბათ ყველა მიცით. დაასპონსორეთ თუ შეიძლება ადამიანი. ყველის კომპანიებმა. ბიჭო არა, სხვათა შორის მე არც ერთ ვიდეოში სპონსორებს არ ვითხოვ. მე ვითხოვ შენს მაგირად, დაასპონსორეთ ადამიანი. და არც არხის გამოწერას. იმიტომ რომ ადამიანს მაგ ხელა შეგნება უნდა ქონდეს თვითონ. ყველაფერს ხო არ ეტყვი. ეხლავე ერთი წამით ხო. გავაღე. ჯიპებით წამოდით პატარა მანქანით, რავი, ჩვენ კი ვნახეთ ვიღაც პრიუს აქვათი იყო მოსული, ის ალბათ ღმერთის იმედად დადის ზოგადად, თორე აქ რატო უნდა წამოხვიდე მაგ მანქანით, მე არ ვიცი. და ესე ჩვენი სუპერ სენდვიჩი, რომელსაც რა თქმა უნდა არაფრის გემო არ ექნება, რა თქმა უნდა, არანაირი იმედი არ გქონდეთ, მაგრამ საკუთარ თავს მოიტყუებთ. ჭამოთ ხიმია, ეგრეთ წოდებული დოშირაკი. მართლა. არსებობს ხალხი აცრის რო ეშინოდათ. თან როგორ ხალხს ეშინოდა, იცი, აცრის აი ზუქის წვენებზე იყვნენ გაზრდილები, დოშირაკს ჭამდნენ, გუდროს დღე ჭამდნენ და მაგ ხალხს ეშინოდა აცრის. ცაბო, ჩვენ რა რეისი გვაქვს ეხლა? მე. აი ბრატ, ჩა. სოფოს აქვს, მაგრამ სოფოს უნდა ვკითხოთ. არა, არ მეჩქარე. ჩვენ გადავდეთ. ალექს. რა არ იჩქარო. არა, რა აზრი აქვს, მაინც ხიმიაა და რა მნიშვნელობა აქვს, მეც მივიღებ თუ ცოტას. მოკლედ ეს ვიდეო არ ვიცი დაიდება თუ არა, შეიძლება არც დაიდოს. ნახავ როგორ დამონტაჟდება, ფერები რაღაც იქით აქეთ. ხო რა. ცაბო, რას ურჩევ ვინც აქ მოდის, რა წამოიღონ? წყალი. წყალი. საჭმელი. საჭმელი. მზის გამცავი კრემი. სოლარიუმის კრემი. ხო. მზის გამოცავი რა სოლარიუმი. და არ მნიშვნელობაა, კარგად ჟღერს რა. ამ სეზონზე თუ წამოვლენ როგორც გაირკვა კოღოები წინააღმდეგო. ეს ხო, ეს პირველი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ოკეი, ეს მე მესამე, ხო, ან მეოთხე რჩევა. არ წამოვიდნენ ერთი დღით. ხო, აი ერთი დღით ვინც მოდიხართ ესეთ ადგილებში, რავი ძმაო, რას ნახულობთ საერთოდ? დასახვრეტები ხართ ყველანი. არ წამოვიდნენ მარშრუტკით. არ წამოხვიდეთ მარშრუტკით. მარშრუტკით წამოვიდნენ თუ ტურებით, გიდი? არა, ზოგადად მარშრუტკით არ წამოვიდნენ. ნუ მარშრუტკით არ წამოხვიდეთ, ვერც წამოხვალთ. როგორც აღნიშნე, ის პრიუსით რო იყო თემო, ის ღმერთის იმედად დადიოდა ნამდვილად, ზოგადად გზაზე. კიდე ვინც ნაგავს ტყრით, ბუნებაში ყველანი ხართ დასახვრეტები. ოდესმე გენოციდს რომ მოვაწყობ, თქვენ იქნებით სიაში აუცილებლად. გპირდებით. მან ჩემი არხის გამოწერას არ გიშველით საერთოდ. ხედავთ ემო რა დაუნდობელი ვარ მაგასზე. ბიჭო, ანუ წარმოიდგინე, ჩამოდიხარ ბუნებაში, ჭამ და ყრი. აიღე ჩააგდე რა ნაგვის პარკი ერთი ცალი, რა პრობლემაა? ყველგან არის ნაგვის სურნა. ნა დატოვე რა. არ გამოიწერეთ. მაგრამ ვინც უყურებს, ყველას გამოწერილი აქვს. რა ვინმე თუ ხართ, ვისაც ეს არხი არ გაქვთ გამოწერილი, არ ვიცი აქამდე რას ელოდებით. უკვე ჩემი აზრით პირობა უნდა დადო, რომ რაღაც ბიჭო, მე დაჟე გათამაშება მაქვს 500 გამომწერზე სერიოზული ისეთ რაღაცას ვათამაშებ საქართველოში მარტო მე მაქვს. აბა. ქარდებს ვათამაშებ ნაკრების ფეხბურთელების. 500 გამომწერზე გათამაშება მაქვს. ჩვენ ბავშვობაში გახსოვს დასარტყმელები რო იყო ესე, ქარდები. ეგეთი მაქვს ჩვენი ნაკრების. ხო, ტოპს ქვია მაგ ბრენდს და მაგათი. რაღა დარჩა? 500 გამომწერამდე, ესე იგი აქედან რო გამომიწერთ ავალ 340-ზე, 160 გამომწერი გვაკლია წესით, აი ამ ვიდეოს რო უყურებ, 160 კაცი გვაკლია. რო ეგრე გამოდის დაახლოებით. თქვენ არხს რა ქვია? ჩემი არხი არ იძებნება. YouTube-ში არ იძებნება. მიხვდებოდით აქამდე. უნდა მიმხვდარიყავით. არა, როგორ ვიძებნებათ რა. ანუ QR-ები მაქვს და ყველას დაგირიგებთ მართლა. ეხა ამობეჭდილი წლები დაგვირიგებ. აუ ალექს გეხვეწები, მანდ უნდა აიდოს და. ავა ჯიგარა. ჩანთა გახსენი წინა მხარე. აი ბადე ბადე ბადე. ხედავ, მ. ოპა. მ. გარიგების მომენტი. თან არ იმაზე. დასაკრავი სტიკერია. ტუალეტში რო სტიკერებია. ხო და აბსოლუტურად ყველას დაგირიგდება ეს სტიკერები. ანუ თუ გგონიათ რომ გამოზრებოდით ამ ამბიდან შანსი არ არის. ბიჭო, რა ქენი, იცი, მე რო დავაფოლოვებ, იქ ჩამიგდე ლინკივე. მაიზოს არ <laughs> ვიცი. არა, გამოვიწერ, ოღონდ არ უყურებ. აი, თუ გინდა, მე მგონი რაღაცა იქ ავოფილო კიდე. ფეიქ აკაუნტები, ფეიქ აკაუნტები, მოვაყაროთ, ბოტების ქარხანა. არა ხო ჩავალთ მერე იქ ქვევით და მანქანის გასაერცხად რო გავჩერდებით ყველა და წაგართმევთ ტელეფონებს. მე არ არა, ყველას მოგიძიებთ, არ ინერვიულოთ. კახეთში გავრეცხავთ მაგას. ხო, აბა სად ვრეცხავთ? ანუ აქვე ვაპირებთ. ჩამოდიხარ იქ გავრეცხავ. ერთი გონი გამოწერ. თან ეს ისეთი სტიკერია, რომ წყალს რა რაღაც არ აინტერესებს, ყველაფერს უძლებს. მაგრამ დაიწყებ მენდე. ჩვენ მახარას ისტორია გააქვს მოსმენილი? პირველი ვიდეო რო დავდეო, იქ მუშაობდიო, თუ ზუსტად მახსოვს. აჭარა ფიფორში თუ რაღაცაში და რა ჭამ რა. მაინც არავინ არ დამიჭერს რა აზრი აქვს, არავინ არ უყურებს ამას. არც ჟსს-დან, არც სუსიდან, არაფრიდან რა. თუ უყურებთ გაგიმარჯვოთ ღმერთმა, მეტი რა ვთქვა. არ არის პრობლემა.. ხო და ის ამბობდა რომ პირველი ვიდეო რო დავდეო, სამსახურში ყველას დაუარეო, დავალაიქებინე ვიდეო და კომენტარები დავაწერინეო. ხო და ჭრის რა. ისეც არ რომ გამოსცეს, არ არის პრობლემა. ნუ ესე და მერე არა ეფექტებს არ დავადებ, დამეზარება. რამდენი წუთია? ზარით გამოჭერე ყელი გვარ. მოიცა ამას ყანი ხარ, იცი? არის? 16 წუთია. 16 არა, არა, ახალი აიღე. ხო. აი ეს ისა, კადრი ამოჭერე და მერე ეს ჩასვიდე. არა და ქათუ არა ეს დუბლი მეორეა. ჩემი YouTube არხის მთავარი არსი ეგ არის რომ ქათი არა აქვს. მოიცა. ანუ მოიცადე ერთი წამი რომ ეს გაუსვა, რო გაიჭრა. ახალს გავხსნი ამას, მაინც არავინ არ შეჭამს. მაგას სისხლები აქვს. მინდათ ვინმე ეს? მე მინდა არა უფრო. არ გინდა. არაფერს არ შეჭამ. აუ კადრისთვის გვინდა ძალიან. ეგ გავარდება ეგ კადრი ესე ამბობენ. რა ის კეჩუპი გაქვს დასმული? სისხლები აქვს. კეჩუპი არ სისხლია. კეჩუპი ან ბარნი შეჭამ, აი თავით. თავით შეიჭმევა, მე მჯერა. და აი ცოტა იქ რო ჩავ ბარნის გიყიდე. ერთი წამი ნაგავი. მოიცა? არ კადრი შემოწიე. მე რო გავწევ. მოიცა და შენ იბლარები უკან და. არ არის პრობლემა, არ არის. არ არის პრობლემა? მოიცა? ამას მერე ის ელვის ეფექტებს და რაღაცებს და იდეალური გამოვა. პალიროვკაში ამოვა რა. არ არის პრობლემა. ისე როგორი იყო იქ კეჩუპით ეს ბარნი? ეს კითხვა შენთან არის წაბო. კარგი არის. ეს როგორ დავაბრუნოთ? გაერთიანებული? არ აქვს მნიშვნელობა, მაინც ერთ კადრში იქნება, ერთ დუბლშია ყველაფერი. კიდე კეჩუპიანი მიეცი. ეხლა ეს ორი სენდვიჩი არის გაკეთებული. ალექს, სენდვიჩი არ გინდა შენ? ბიჭო, ცოტა ხანში კი გადამიდე მან. ოკეი. იმას დავახვევ. ოკეი. წერია ეს სენდვიჩი როგორ არ გავსებდი მას მაგრამ რა თქმა უნდა, უსერიოზულესი სენდვიჩი და ეხლა სუპერ სენდვიჩს ავაწყობ. დაჟე მერე უყურებ ამ სენდვიჩს. ხო, ეს ესეთი ვიდეოები კაია რა ის? შემეცნებითია ძალიან. კი. ეხლა უყურებ და აი ეს? ერთი წამით არ არის პრობლემა. მოდი ცოტა ხნით აი ესე ჰოპ გავაქრეთ. საოცრება. Magic. მანქანაში ბოთლი აღარ ის ერთი ბაკურიანის ბოთლი არის ჩვენი და რავი ავასწრო. ზვარიანი ბოთლი უნდა? არა არა არა. სავსე იქ დევს, ნახე. ნაცრისფერი მანქანა გამოავა. მე იქ ეს სამი საკმაოდ ეს? ხო, ნისანი. შეიძლება ცოტა ხნით იყვნენ ეგენი და ერთი დღით. ეგენი ის ხალხია დასავლეთ აზიაში რომ მოხვდებიან ჩვეულებრივად. რას აკეთებ? სუპერ სენდვიჩს. წყალი უნდა გადაეცვა? სუპერ სენდვიჩს ყველაფერს. გადავიღე და მე ხო გადამიღე, ჯერც კი სურათები. ფოტოგენური ვარ. მე ზოგადად მე მახსოვს გუშინ ესეთი სიტყვები ითქვა რა. რატო ესო დაღამდესო გათენდეს ხვალ სურათები ჩემზე რატო იყოს. აკეთებ ბიჭო მე? რა ვიცი, ძმაო, 7 წელი ვერ დაგელოდები ეხლა. სიყვარულს რო დაელოდები რატო ეხლა? აჰა, გეიცი პასუხი. არ ველოდები, შემატყე 35 წლისა ვარ და ჯერ ცოლის არ მყოლია. მე ტყობა რამე რომ ვინმეს ველოდები ცხოვრებაში? აუ ქურციკები იმედია გაიჩიტებია რა. არა ხო? კი გაჩიტვა იყო გუშინ. აა მაგ მხარეს აღარ მივდივარ თქვენ ხო? მე ყველაფერი არ არა. არ უნდა მაინც და აა. აზრზე არა ვარ. უშდეგი აქვს რა, ძირითადად. რაღაც კი იქნებოდა სამუხეზე რო გადავდიოდი, მე სამუხე ძალიან ლამაზია. ძალიან ძალიან ლამაზია სხვა ველებშია. გაკეტილი რომელიც არის? რატო გაკეთებია? ორი კვირის წინ დიდი წყლები იყო და იმას გაკეთე რა. ალაზანი შევარდა გზაში. შენ ეძახი შენ ალაზანი და შევარდნი და თურმე. აუ, ჯერ 10 საათიც არ არის? ეხლა გახდა. კი, 11-ის 1 გახდა. მე უკვე მეორე სენდვიჩი აწყვე. ორჯერ ჭამე, ხო? გარნი მოკალი. ო, მანქანა გავწმინდე. მანქანა გაწმინდე. თურმე რა კარგი ყოფილა ბიჭო, დილით რო იღვიძებ 7 საათზე. არარსებული წვიმისგან თავი დაიცავი. აი, ჩემ გარდა არავის არ გეგონათ რომ ღამე უწვიმა, ხო? შიგნით შევიტანე. ანუ ისეთი ხმა იყო, რომ უერწვევი წვიმს, მეწყით ერთ მომენტში გრუხუნის ხმაც იყო. იყო, ანუ ოღონდ აი მაგრა რო გძინავს, აუ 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 მე ძალიან ჩქარა შემოვიტანე. საერთოდ. ვიყავი ვარ. კატები არიან და კატები შეჭამე ჯიგრობენ. აა, შემდეგ ვიდეოში გადავიღებთ აზი არ ვარ. ხო, აი რა ესე არის, ესე იგი არა, სადღაც გადავიღებ. სადმე გადავიღებ შემდეგ ვიდეოს. არ ვიცი, ვნახოთ. მაგიდან მაქვს, კავი მაქვს, საველე გასვლები იქნება. ისეთ ადგილას, სადაც კოღო არ იქნება. წავედი. აბა, ჰეთ. აუ, იმას ქენი რა გეხვეწე. გაცვას დააჭირე რა..